Pizidado. Da, Rishwam Tavari, temebit gastuara, sakartvelos sakalburto erodoli čempionatis chatareba kitqvis nishnis kvesh Portugaleli metokebis davarchebisa da Eurobasketze gasvlis shemdeg kartuli sakalburto nakrebi premierse da sportis ministrs sagangebo ganchadebit mimartavs. Sportsmenebi kartul kalburtshi arsebul mzime mdgomareobaze saubroben da eronoli čempionatis chasatareblot sakalburto klubebis dafinansebas itkhovan. Tumtsa tsnobeli kalburtalebis mimartvis shinars ariziareben kalburtis federatsiashi. Otar Gheorghe Azem ușovdă dresam temeze, da, este așa, studia și ce mă guierteva, otar moge sau mă vei. Care este stăuri problema, romlis cam o scușin de lița, arată bolima ce șem de, ca alt murtele, psa gangă bogan, sfade, pisca, ca teba mă uftat. Mogisam vitam ca upirali sau lisam da itkostrom cota ma uludnim li pogušin da ligan schadeba, adganac, fakto bilo test pogomareba kartu kao odburču koje clebi aris, tum sa zakatul s nakrebat, aromata bil tamo šindek, isur arom, es malo perihija da itkua medis aromat gerebistis, upirali sau lisam taurobistis, ta matki ide vrhala gnišas, rom nišćolovani kreom, taurobis harda čera kartu li kao odburtistis, isini ambobenom, aromata bis paralel uvrat, če sabam isi araris pirobe bi kartu kao odburči, es ušolo tu kao šudeba sa kartu sa kao odburto čempionac, rom li zacrebam des tarčenilija Eftitue, tumca, gergirobit, holod urma klubma da apixira oficialurat, cerilobit, rom, isini apirime, sakartvelos čempionatshi, monatsvilebas paralelurat, ki sakartvelos kalburtis federatsiashi, atskhadebenom, ra gatsilebit metia msuroli sakartvelos čempionatshi, monatsile gundebi, tumca, gergirobit utsnobia, tu ra formatit da rogor dafinansebian isini akhal sezonshi. Sakartvelos nakrebis kapitanma Evropis čempionatze gasvla pirlat, gundis akhalgazda liders Tornike Shengelies miulotsa. 22 tslis galadburtelma gadamtsqveti matchi travmis gamo gamotova da sakutari gundis ert-erti qvelaze aktivuri gulshematkivari iqo. Sakartvelos nakrebma zedizet mesame sakvalifikatsio etapi tsarmatebit dazlia da Evropis čempionatis sakzuri jgubshi pirveli adgilis dakavbit moipova. Qvelaze shedegiani Portugaliesan shekhodvashi 20 khulit Viktor Sanikidze iqo. Minda mazlova gatkhado gulshematkivars rom am sitsveshi ar daizara da moida da ese gulshematkivra shemdeg kve mimartva amapiva rom mesamets ukve zedizet shevdelit Evropis čempionatze gavedit darbaze zan dabosmara imito ro saotsari atmosfero ari darbashi da uotsa qvelas am zarmatebas mesame jer zedizet gavedit Evropis čempionatze ukve darzunebit sheleba itmasa pirlad gilze vart imito ro ungretvats moigo matchi Წარმატებული მატჩის შემდეგ საქართველოს ნაკრების სრულმა შემადგენლობამ მედია საგანგებო ტექსტით მიმართა. სპორტსმენებმა ქართულ საკლუბო კალათბურთში არსებულ რთულ მდგომარეობაზე ისაუბრეს და დახმარებისთვის მთავრობასა და მის ლიდერს ირაკლი ღარიბაშვილს მიმართეს. ჩვენ ყველაზე ძალიან ვწუხათ რა ხდება ქართულ კალათბურთში დღეს. და ჩვენ ყველას გვინდა თხოვნით მიმართოთ ბატონ პრემიერ მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს სპორტის მინისტრს და ყოველთვის მთავრობას აბსოლუტურად დღესდღეობით საქართველოს ოფიციალურად ჩემი ცნობით არის ორადორი გუნდი და უკვე არის აგვისტოს ბოლო რაც არცერთ ქვეყანაში არ ხდება ეს არცერთ ქვეყანაში ჩვენ საქართველო ამას ნამდვილად არ იმსახურებს აი ეს ბიჭები აი ეს ვინც არ არიან კიდე ძეონერი კალბურთი უკეთეს სიტუაციას იმსახურებს ნამდვილად საგანგებო ბრიფინგ ზუსტად ერთ საათში სოციალურ ქსელით მთავრობის ლიდერი ირაკლი ღარიბაშვილი გამოეხმაურა. განსაკუთრებით დასაფასებელია ჩვენი ნაკრების გამარჯობა, რადგან კარგად ვიცი თამაშის მომზადებისა და ასპარეზობისთვის რამდენი სირთულისა და პრობლემის გადალახვა უწევთ მათ და ეს წლებია გრძელდება. ჩვენი მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენს კალათბურთელებს ღირსეული პირობები ჰქონდეთ. საქართველოში კალათბურთი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპორტის სახეობაა. ქართველი გულშემატკივარი არაერთი დიდი წარმატების მომსწრე გამხდარა. ამიტომაც ჩვენი ვალია ხელი შეუწყოთ ქვეყანაში კალათბურთის განვითარებას. ჩვენ ვიცით ის პრობლემები, რომელიც მემკვიდრეობით გვერგო და შესაბამისად ეს პრობლემები გადაჭყვეტას მოითხოვს კომპლექსურად ეს თემა მოგვარდება კიდევაც თვითონ მთავრობაც საქმის კურსია ყველაფრის პრემიერ-მინისტრის საქმის კურსია და ჩვენ მიზან მიმართულად ეტაპობრივად მივალთ იქამდე პრობლემა შეექმნება ეროვნულ ჩემპიონატზე. კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა დღეს ახალი პროექტის პრეზენტაცია დაანონსა, თუმცა სახელმწიფოს მხრიდან პროექტის მხარდაჭერამდე ჯერჯერობით უცნობია ეროვნულ ჩემპიონატში მონაწილე გუნდების რაოდენობა. ოფიციალურად ამ დროისთვის მხოლოდ ორი კლუბი დარეგისტრირდა თამაშის სურვილს კი 8 გუნდი გამოთქვამს, რომელთა დაფინანსების საკითხიც ჯერჯერობით დაუზუსტებელია. ჩვენ დავიწყეთ გუნდების ხელმძღვანელობასთან შეხვედრებს სექტემბრის დასაწყისიდან უკვე სამუშაო შეხვედრებს ვიღებთ ასევე განაცხადებს და სექტემბრის ბოლოსთვის ჩვენ დიდი პრეზენტაციები ვიღებთ აღებული სადაც ყველაფერს გადავწყვეტთ და წარმოგვიდგენთ მათ.
Randeni საკალათბურთო კლუბი იბრძოლებს საქართველოს ჩემპიონობისთვის. Ახალი სეზონიდან ჯერჯერობით უცნობია. Სეზონი კი სავარაუდოდ ოქტომბერში განახლდება. 2015 წლის ევროპის ჩემპიონატის მასპინძელი ქვეყანა კი 8 სექტემბერს დასახელდება. Საქართველოს საკალათბურთო ჩემპიონატის ბოლო სეზონში 9 გუნდი ასპარეზობდა, თუმცა როგორც სიუჟეტიდან მოისმინე, ჯერჯერობით უცნობია თუ რა რაოდენობის კლუბები ითამაშებენ. ასევე საინტერესო დეტალია, ბოლო წლებში საკმაოდ წარმატებით ასპარეზობდნენ სხვადასხვა უწყების გუნდები, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს საკალათბურთო გუნდები, თუმცა არ არის ცნობილი ბიუჯეტი ამ გუნდების, სადაც საქართველოს ნაკრების წევრებს თამაშობდნენ. და საქართველოს ჩემპიონატის პარალელურად ასევე საინტერესოა კიდევ ერთი დეტალი, 8 სექტემბერს უნდა დასახელდეს 2015 წლის ევროპის ჩემპიონატი. ნატის მასპინძელი ქვეყანა, მოგესალმებით, ცნობილი მოვლენების გამო უკრაინამ უარი განაცხადა მასპინძლობაზე. მასპინძლობის ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი კი გახლავთ ჩვენი მეზობელი თურქეთი. მაგალითად, რაც არ გერგაზე საუბრობდა კალბურჩი არსებულ პრობლემებზე.